საქართველოს რამდენიმე რეგიონში ონკოლოგიური დაავადების მატებას მოსახლეობა რადიაციული ფონის ზრდას უკავშირებს. თუმცა როგორც ექიმებმა მრავალკუთხედის ჟურნალისტებს განუმარტეს, რადიაცია ონკოლოგიურ დაავადებებთან კავშირში ხშირად არ არის, მაგრამ აიც ამის დიდი ალბათობა რომ არსებობს, ექიმები ადასტურებენ. ამ მხრივ რთული ვითარებაა ჭიათურაში, რომლის მიმდებარე ტერიტორიაც მანგანუმის ნარჩენებითაა ასავსე. აქ არსებული მაღაროებიდან მანგანუმი მდინარე ყვირალაში და არის შემთხვევები, რომ წყალსაცავებშიც ჩაედინება. როგორც სპეციალისტები ამბობენ, ამ წყლის გამოყენება მანგანუმის მოპოვების ღია კარიერო წესი და აქაური ჰაერით სუნთქვა ადამიანის ჯანმრთელობას რისკის ქვეშ აყენებს. რა დაავადებები შეიძლება გამოიწვიოს დაბინძურებულმა ჰავამ და რა ვითარება ამხრივ იმერეთის რეგიონში? პრობლემა, რომელიც ჭიათურას და მის მიმდებარე სოფლებს აწუხებთ. ექიმებს ყველაზე ხშირად სარძევე ჯირყვილითა და ფილტვებით დაავადებული პაციენტები მიმართავენ. ავადმყოფობისგან დაზღვეული არავინაა, თუმცა ჭიათურაში ონკოლოგიური დაავადებების გამოწვევისთვის ბუნებრივად ხელსაყრელი ფაქტორები არსებობს. ძალიან დიდი რაოდენობით გვაქვს ფილტვის პათოლოგიები, ბრონქოპულმონალური პათოლოგიები, განსაკუთრებით ასთმა. აი, ასთმა ძალიან მოიმატა ჩვენთან. იყო პერიოდი, როცა აი იყო ესეთი პერიოდი, როცა აი არ მუშაობდა კარიერები, იყო ის გაჭირების პერიოდი, როცა მაშინ თქვენ წარმოიდგინეთ, თვითონ აღნიშნავდით თქვენ, ხედავთ თქვენ შეტევით აღარ არის იმდენი ასთმა, მაგრამ როგორც კი დაიწყო, ძალიან მოიმატა, ძალიან. ჰაერის დაბინძურების შესწავლა აღარ ხდება. რამდენიმე წლის წინ კი, როდესაც სანიტარული ინსპექცია მონიტორინგს ახორციელებდა, მდგომარეობა საგანგაშო იყო. დღეს ვითარება მკვეთრად შეიცვალა, თუმცა რისკ ფაქტორები მაინც მაღალია. ჩვენ რო ქუჩაში გავივლით და სილით დატვირთული მანქანა ჩაგვივლის, ამის საშიშროება ნამდვილად არ გვემუქრება. აი, ვინც ღია კარიერებზე მუშაობს, ვისაც სისტემატიურად უხდება აი ამ ტვერის შესუნთქვა, იმიტომ რომ იმას თავისი მტვერიც აქვს ახლა, ის მარცვლები არ არის მარტო. აი, იქ შეიძლება უფრო მეტად იყოს პროფილაქტიკური ღონისძიებები ჩასატარებელი. დაავადების პროვოცირებას რამდენიმე ფაქტორი იწვევს. როგორც სპეციალისტები ამბობენ, მთავარი მანგანუმის მოპოვების ღია კარიერული წესია, ასევე დაბინძურებულ ნიადაგზე მოყვანილი პროდუქტი. ძალიან კარგად იცის ეს ჯანდაცვიდანაც ქალაქმაც ყველამ, რომ მარგანეცის ნიადაგზე ასეთი ღია კარიერების ტერიტორიაზე მოყვანილი არაფერი პროდუქტის ჭამა და მიღება არ შეიძლება. ყובה თუნდაც იქ რომ ძოვს საქონელი, აი მისი რძის მიღებაც კი არ არის რეკომენდირებული. ბოლო დროს განსაკუთრებით აქტუალური გახდა ეგრეთ წოდებული წიდა, რომელსაც ძირითადად სოფლებში გზების კეთილმოწყობისთვის იყენებენ. ქალაქს აწუხებს და ჩვენ სოფლებს აწუხებს ის მარგანეცის გადამუშავების შედეგად მიღებული ნარჩენები, რომლებიც სოფლებში იყრება, სოფლის ტერიტორიები ბინძურდება ფაქტიურად, აქვს საშინელი სუნი, როგორც ვიცით, იწვევენ ძალიან ბევრ დაავადებებს და რაღაცნაირად უნდა აკრძალოთ ამის შემოტანა, ან იყოს ისეთ ადგილებზე დასაწყობებული, სადაც არავნებს ხალხს. გადამუშავებული წიდა, რომელიც ზესტაფონის ფეროშემოდრულ ქარხანაში მუშავდება, ის უკვე ბრუნდება უკვე ეს თვითონ ეშლონებით, როგორც მე ვიცი, როგორც ჩვენ გვითხრა სიატულო მოსახლეობა, ბრუნდება უკვე ეშლონებით, მაგრამ უკვე უკან და იყრებოდა პირდაპირ ზედაპირზე მოსახლეობასთან, საცხოვრებელ ადგილებთან, რაც ყველა დაუშვებელია. ეს იწვევს ბრონქიალურ დაავადებებს, ეს იწვევს კიბოსწინარი დაავადებებს, უკვე ახედან გამომდინარე განწყობას, ასევე არის პარკინსონიზმი, მანგანუმის პარკინსონიზმი, რომელიც საკმაოდ ბევრი ვნახეთ. დაავადებულთა რაოდენობა 2009 წელს 2007 წელთან შედარებით 15%-ით ნაკლებია. ამ საინტერესო სტატისტიკის მიღმა დაავადებულთა რაოდენობის შემცირება კი არ იგულისხმება, არამედ ის, რომ ჭიათურელ პაციენტთა უმრავლესობა საჩხერის რაიონში გადაეწერა უფასო სამედიცინო მომსახურების მიღების მიზნით. შესაბამისად, ჭიათურაში აღრიცხული პაციენტების რიცხვმა იკლო, საჩხერეში კი საშუალოდ 30%-ით გაიზარდა. ავადმყოფების საჩხერეში ადიან აღრიცხვაზე იმის გამო, რომ იქ უფასოდ უტარდება ტკურნალო. ეს არის ერთ-ერთი მიზეზი ყველა ძირითა. ანუ უნდა ვივარაუდოთ, რომ დაავადებულთა რიცხვი არ იკლებს? ანუ არა, არ იკლებს. დაბინძურებული გარემო, მიწა, წყალი, ჰაერი, საკვები, ყველაფერი ერთად სიმსივნური დაავადებების მომატებას იწვევს, რის გამოც აგროინვესტ კონსალტინგის, ჭიათურის მუნიციპალიტეტის, გარემოს დაცვის საერთაშორისო ცენტრის და ევროპული ალტერნატივის მიერ უკვე შემუშავდა ადგილობრივი გარემოს დაცვითი პროგრამა. სტრატეგიული პროგრამა განადგურებული ეკოლოგიური გარემოს აღდგენა 2020 წლამდეა გაწერილი და ყოველწლიურად 2 მილიონი ლარის ინვესტიციის ათვისებას ითვალისწინებს.